თუ ჩვენ გვინდა რომ ვიყოთ ამბიციურები, გქონდეს გავლენა პროცესებზე და ბევრს ვლაპარაკობთ ქართულ კულტურაზე, ქართულ განსაკუთრებულობაზე და ასე შემდეგ, როცა შენ ხარ პატარა ქვეყანა, შენთვის როგორ შეიძლება რომ გავლენა გქონდეს? თავის დროზე ეს იყო, რომ შენ შედიოდი რაღაც იმპერიის შემადგენლობაში, შედიოდი გიპრობ და რომელიღაც იმპერია და მე იქ შიგნით ცდილობდი რაღაც გავლენა გქონდა, რასაც საქართველოს მაგალითად ახერხებდა. დღეს გაცილებით უკეთესი სიტუაცია არის, ან თუ შენ მე-19 საუკუნეში რუსეთის მიერ დაპყრობილი იყავი და იქ ცდილობდი რომ რაღაც კარიერული წარმატება გქონოდა შენს არისტოკრატებს და რაღაც გავლენა გქონოდათ, ან შენს აქტივისტებს დღევანდელიანი ცდილობდნენ რომ იქ რომელიმე პარტიაში გაწევრიანებული იყვნენ და იქ ქონდათ გარკვეული წარმატება, დღეს შენ გაქვს საშუალება რომ ევროკავშირში გაწევრიანდე და ევროკავშირის შიგნით შეცადო რომ სოფლიო შეცვალო, თუ გაქვს გავსი ამბიცია შეცადო რომ იქ შექმნა კოალიციები იპოვო, სახელმწიფოები იპოვო, ორგანიზაციები იპოვო, რაც ერთობები, რომელიც შენსავით ფიქრობენ რაღაც თემებზე და მართლა კონდეს სერიოზული გავლენა და მართლა კონცენტრირდე გლობალურ საკითხებზე და პარალელურად შენი ქვეყანა განავითარო, ხო? ანუ აი მეტი ქართული, მეტი ეროვნული და მეტი ამბიციური რა შეიძლება იყოს, ვიდრე ევროკავშირში გაწევრიანება. და ჩვენ პროპაგანდა და ხელისუფლების წარმომადგენლები პირიქით გვეუბნებიან, რომ ეს სუვერენიტეტზე უარის თქმა არის და რაც ყველანაირი ამბიციებზე უარის თქმა არის და ყურმოჭრილი მონა ხდები თითქოს რომ შედიხარ ევროკავშირში. ევროკავშირში ყურმოჭრილი მონა არავის არ უნდა. განსხვავებული ერთობა არის ეს.